დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნევროლოგიის საკითხებზე, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში. მოხდეს მისი ადაპტაცია გარემოსთან, შეგუება და პრობლემისგან განკურნება. ვიცერთოთ თუ რამე კითხვები გაქვთ, მე სიამოვნებით პირდაპირ ეთერში გაგცემთ პასუხს. ეს უფრო საჭირო არის უკვე ექიმის კვალიფიციური ექიმის ჩარევა. მშრალი შემაწუხებელი შეტევითი ხველა და რომელიც შემდგომ ხშირ შემთხვევაში გადადის შედარებით უფრო სველ, ანუ პროდუქტიულ ხველაში. შესაძლებლობების შეზღუდვა და ჯანმრთელობის გარკვეული შეფერხებები შეიძლება უწოდოთ. ოჯახში არსებული პრობლემების რეგულირებაში რაც ნამდვილად მისასალმებელია. ხშირად ხირი და პოსტნეული და დაცული იქნებით, რადგან თქვენი იმუნიტეტი იქნება აქტიური. ოჯახის ექიმი ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 22 საათზე ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში. საღამოშობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი გეგელაშვილი, ნევროლოგი და ექიმის ფანჯარად ყველა თქვენ განკარგულებაშია. შეგიძლიათ დარეკოთ 2 38 31 50 და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები ჯანმრთელობის შესახებ ნევროლოგიის კომპეტენციის ფარგლებში და ჩვენ შეძლებს დაგვარად გაგცემთ პასუხს. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება იმ ბუნებრივ ძალებზე, რომელიც ადამიანს ძალიან სჭირდება, რომელიც აუცილებელია ნორმალური ცხოვრებისათვის, ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის და დაავადებების თავიდან აცილებისათვის. ეხლა ხან მოდივარ ერთ-ერთი ღვაწმოსილი ჩვენთვის უსაყვარლესი ადამიანის ოჯახიდან, რომლისთან საუბარი ჩემს დიდი პატივი გახდათ. მან ცოტა ხნის წინ, რამოდენიმე თვის წინ გადაიტანა ეგრეთ წოდებული მცირე ინსულტი და თავად და ოჯახი დაინტერესდნენ რა არის საჭირო იმისთვის, რომ შემდეგ გააგრძელოს მკურნალობა, რა ჭირდება დაუშვათ თავის აღდგენის საშუალებები, ასე შემდეგ. ჩვენ დიდხანს ვისაუბრეთ, შევეხეთ ყველა დეტალს, ყველა იმ საკითხს, რომელიც აინტერესებდა თითოეულს. გავაკეთეთ პატარა გადაადგილებები დანიშნულებაში, დანიშნულება გახდათ მეტად მწირი და ფიქრობდი, ხომ არ გამანაწყენებ ამ ადამიანს, ან ოჯახს, რომ რეცეპტის ბლანკს არ ამოვიღებ და წამალს ამას არ დაუნიშნავ. ხომ არ იფიქრებენ, რომ რაღაც ნაკლებ პასუხისმგებლობას ვიღებ ან ჩემ და სასიხარულოდ შემიძლია აღვნიშნო, რომ ოჯახი ძალიან ბედნიერი დარჩა, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმ ფაქტორებზე, როგორც არის მზის სხივები, რომ ოთახი უკეთესად უნდა ნათდებოდეს, სითხის მიღების წესებზე, რაოდენობაზე, მინერალური წყლის ავკარგიანობაზე და საერთოდ ზოგადად მინერალური, როგორც მაღალ მინერალური, საშუალო დავალ მინერალური წყლების განსხვავებაზე, იმ უკეთეს დროზე, რომელიც წამლის მისაღებად არის საჭირო თითოეული მედიკამენტისათვის, იმ ღვინოზე, რომელიც მცირე რაოდენობით ძალიან კარგია სიზაღვებისთვის, ცხიმების დაშლისთვის, ორგანიზმის გაწმენდისთვის და გენეტიკურად ქართველი ადამიანი მიჩვეულია მის მიღებას და რატომღაც ყველას გონია, რომ თუ ადამიანი წამალს ღებულობს, ერთი წვეთი ღვინოც არ შეიძლება. და მინდა გითხრათ, რომ სრულიად მთელი ოჯახი და ამ ოჯახის გულშემატკივრებით დარჩენ კმაყოფილი, რომ მე წამალი არ დავნიშნე. მე წამოვედი ძალიან ამაყი, ვინაიდან არსებობენ ოჯახები, ახლობლები, მეგობრები, უცნობები თუ ნაცნობები, რომლებიც მიესალმებიან აი ესეთ ექიმის გადაწყვეტილებას. მაგრამ გზაში გამახსენდა, რომ დღეს ერთ ჩემს ახლობელ მეგობარს გული ვატკინე, როდესაც მითხრა, რომ მამისთვის უნდა რაიმე ბევრ დროს არ წაგართმევ, რაიმე მითხარი კარგი თავის ტვინის მკვლევავის საშუალება და მე ის არ დაუნიშნე. დიახ, მეგობრებო, ხშირად მიმართავენ ექიმს, გამოუწერონ ესა თუ ის რაიმე მედიკამენტი რაღაც ღონისძიებისთვის და სამწუხაროდ ზოგჯერ ექიმიც იღებს ხელში კალამს და
და იწყებს რაღაც მედიკამენტის გამოწერას. მაგრამ ეს არის მეტად მინდა გითხრათ უპასუხისმგებლო რამ. ერთი თუ პაციენტი არ აკავს ნანახი ადამიანს თუ არ იცნობ, რჩევა უმრავლესი რაღაცის არ შეიძლება. შეიძლება ადამიანს ურჩიო პირველი დახმარებისთვის რაღაცა ღონისძიება, როგორ მოიქცეს, სად დარეკოს, რას მიმართოს, ну დაუშვათ მწავედ კიბილი როგორ გაიყუჩოს. ან დაუშვათ რაღაცა ფეხი გადაუბრუნდა, გვილი ატკივდა, რამე როგორ მოიქცეს იმ წუთებში, მაგრამ ურჩიელება რაღაცა სტრატეგიული საშუალების, რაიმე მეხსიერების გასაუმჯობესებელი არ არის ეს არც სწორი საკითხის დაყენება და ალბათ ჩვენც ზოგჯერ ექიმებს ღალატობს ნერვები და იმის ახსნას რომ თავისთავად შეკითხვა არასწორად არის დასმული, ვამჯობინებთ რაღაცა ცრუ მედიკამენტების გამოწერას და ამით რას ვაკეთებთ? ამით დიახ. ზარია პირდაპირ ეთერში მე მგონი შეგვეხმიანენ უკვე. შეიძლება? დიახ, გისმენთ? აიო. შეიძლება თუ არა რომ შეიძლება დღესდღეობით რა არის კოქსარტროზის სამკურნალო, რა შეიძლება რომ მივიღოთ? კოქსარტროზი გახლავთ საკმაოდ არაიშვიათი და გავრცელებული დაავადებათა რიგს მიეკუთვნება. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ყოველი კოქსარტროზის შემთხვევაში უნდა თქვენს ოჯახის ექიმს ან რევმატოლოგს მიმართოთ და მკურნალობა დაინიშნოთ, მაგრამ ამავე დროს უნდა მიაქციოთ ასევე ძალიან დიდი ყურადღება ვარჯიშს. კოქსარტროზის დროს არის სპეციალური ვარჯიშები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოართოთ თქვენს ექიმს ან მოიძიოთ ინტერნეტში. როდესაც სახსარი არ იტვირთება, ანუ მოგეხსენებათ სიარულის დროს, სიარული ზოგადად კარგია, მაგრამ კოქსარტროზის დროს ვერ დადიან ადამიანები და იკვრება მანკიერი წრე, ვერ დადიან, იმატებენ წონაში, სახსარზე დატვირთვა იზრდება, სახსარზე დატვირთვა იზრდება, პროცესი უფრო ჩქარდება, ტკივილი მატულობს, სიარულს ვერ შეძლებს, წონაში მატულობს, იმიტომ რომ ნაკლებად მოძრავია და ასე შემდეგ. არსებობს არა მედიკამენტური იმ ყველაფერთან ერთად არსებობს არა მედიკამენტური საშუალებები კონკრეტულად მოქმედება გარკვეული ფიზიკური ძალების მქონე დანადგარებით, მე ძალიან დეტალებში არ შევალ განხილვაში. ამავე დროს არის ვარჯიშები, რომელიც უნდა აკეთოთ და საერთოდ ვარჯიშები ზოგადად და ძალიან ბევრი ის ბუნებრივი საშუალება, რომელიც არ მოითხოვს არანაირ დანახარჯებს, ძალიან მისასალმებელია და საჭიროა. უნდა ყველა სახსარი მოითხოვს გაწვრთნას, მაშინ როდესაც პრობლემა აქვს. ოღონდ რა თქმა უნდა, დაავადების სიმძიმის მიხედვით ეს უნდა იყოს კონკრეტულად შერჩეული. ეხლა ისევ დაუბრუნდეთ ცხოვრების ჯანსაღწესის არსის განმარტებას. აი მე ეხლა ეთერიდან უპასუხებ ჩემ მეგობარს, რომელიც დღეს გამიბრაზდა. რატომ არ დაუნიშნე მამისთვის რაიმე კარგი მედიკამენტი? ჯერ ერთი მოდი დავიწყოთ იქედან, რომ მეხსიერების დაქვეითება არის სუბიექტური და ობიექტური ცნება. ობიექტურად რომ დადგინდეს მეხსიერების დაქვეითება, საკმაოდ დიდხანს უნდა ესაუბროს ექიმი პაციენტს და ეს ამას არ ყოფნის არც 5 წუთი და არც 9 საათი. საათზე მეტი ჭირდება რომ გაიგო ადამიანს მეხსიერება თუ აქვს, რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში როდესაც ის ძალიან არ ჩარს. ძალიან თუ შანს მით უმეტეს მძიმე შემთხვევასთან გვაქვს საქმე და იქ შეიძლება საათი არაფრად არ მოგეჩვენოთ, ვინაიდან უამრავი მიზეზია განსაკუთრებული. შემდეგ თუ რაიმე არის კონკრეტული ავადმყოფობა, რომელიც ამას იწვევს, ის ავადმყოფობა სამკურნალო. მაგალითად, მეხსიერების დაქვეითებას იწვევს ფარისებრი ჭკუის დაავადებები, შაქრის მიმოცვლის და მეტაბოლიზმის დარღვევა, შაქრიანი დიაბეტი და სხვა მეტაბოლური დარღვევები, ვიტამინების ნაკლებობა, ქრონიკულად მიმდინარე სხვა ავადმყოფობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება ეს ტელეფონში ერთი შეკითხვით ეს დადგინდეს? ჯერ ერთი და მეორეც პირდაპირ მეხსიერების დარღვევის პრევენციისთვის ჯერ წამალი არ მოუგონიათ.
ანუ მე ვიმეორებ იმისათვის რომ დღეს ჩვენ თადარიგი გავწიოთ რომ მეხსიერება კარგი გქონდეს 10 წლის შემდეგ დღეს მედიცინას არ აქვს საშუალება შესთავაზოს მომხმარებელს ისეთი მედიკამენტი რომელიც მას მეხსიერებას გაუძლიერებს და 10 წლის შემდეგ მისცემს გარანტიას რომ მეხსიერება არ დაუქვეითდება ერთადერთი საშუალება რომელიც არის დამტკიცებული რომლის სიკეთე არის დამტკიცებული არის ცხოვრების ჯანსაღის წესი და ინფორმაციის მიღება მისი მიღების კულტურა და ამ ინფორმაციული ნაკადების მუდმივობის შენარჩუნება ცხოვრების ჯანსაღი წესი არის კარგი განათლებული საზოგადოების პრეროგატივა სამწუხაროდ ქართული ჯანდაცვა დღემდე არის რეაქტიული ანუ ქართული ჯანდაცვა თავისი დაფინანსებით, თავისი სტრუქტურით, თავისი რეალობით, თავისი გამონათქვამებით, აფორიზმებით, ხალხის დაუშვათ ხალხში მიმოქცევაში არსებული ტერმინებით, ეს არის რეაქტიული მედიცინა. ვინაიდან ფული დაუშვათ დაფინანსება ჩდება მაშინ, როდესაც არის ოპერაცია გასაკეთებელი. თუ არ მოხდა საავადმყოფოში გადაყვანა და რაიმე კრიტიკულ სიტუაციაში თუ არ აღმოჩნდა ადამიანი, მისთვის ჯანდაცვის ხარჯები არის ძალიან მწირი. და საზოგადოების ყურადღებაც არის ძალიან მწირი. მაგალითად, რომ უთხრა ადამიანს მე ხვალ დაუშვათ დილით ტელეფონზე ხმას ვერ გაგცემ, იმიტომ რომ დილით ვსეირნობ და დავრბივარ და ამ დროს ტელეფონი თან არ მაქვს, შეიძლება გაგიბრაზდეს. ან დაუშვათ როცა რო გითხრას მეგობარმა იცი რა ეხლა მე ვერაფრით ვერ გავჩერდები შეხვედრაზე ვინაიდან უნდა წავიდე და ვისადილო იმიტომ რომ ჩემი სადილის რომ მოვიდა ცოტა ამზერით შემოგხედავენ ვინაიდან რა დროს ყვება და რა დროს დათქმული დროა როდესაც არსებობს მეგობრობა და როდესაც არსებობს სიყვარული და სიგუგული ადამიანებში ადამიანები ნაკლებად ცემენ საქართველოში პატივს სხვის ჯანმრთელობას და თუ რაიმე მწავე რამ ჩამოყალიბდა მაშინვე უკვე ქუდზე კაცი გამოდის რო იტყვიან და უცბად აფორიაქტება საზოგადოება მაგრამ როდესაც პატარა ბავშვის წინ გააბოლებს ადამიანი და ან დაუშვათ არ იფიქრებს იმაზე რომ მას ძილის დრო აქვს სტუმრად მისულს და შენი ხმაურით აწუხებ ამაზე არა ამ დროს არის სამშობლოს სიყვარული და ადამიანებს შორის ურთიერთობა და 12 საათზე დარეკვაც ეს ნიშნავს რომ შენ სხვის ჯანმრთელობას არ ცემ პატივს მაშინ თქვათ ვის უნდა დაურეკო როდის უნდა დაურეკო 12 საათზე რა თქმა უნდა არსებობს გამონაკლისი შემთხვევები ყოველთვის და ტელეფონი იმიტომ არ ითიშება 12 საათზე რომ 12 საათს შეიძლება ვიღაცამ დაგირკოს ოდესღაც მაგრამ საჭორაოდ დარეკვა 12 საათზე თუნდაც 11 საათზე ან გეგმურად დაუშვათ დარეკვა და საათზე არ დაიხედოს ადამიანი არ შეიძლება ვინაიდან ადამიანმა პატივი უნდა წეს დღეღამის ციკლს ცირკადულ რიტმს ადამიანი არათუ შეიძლება რაღაცა დროს ჯერ არ უნდა ეძინოს მაგრამ ის არ უნდა დაიტვირთოს ახალი ინფორმაციით ვინაიდან ადამიანი 8-9 საათის მერე ნელ-ნელა უნდა მიდიოდეს ძილისკენ და ის უნდა იძინებდეს ამ რიცხვში და იღვიძებდეს იმ რიცხვში არ შეიძლება ერთ და იგივე რიცხვში დაიძინოს ადამიანი და გამოიღვიძოს თუ არ არის ეს განსაკუთრებული შემთხვევა. წყლის ქვეყანა, წყლის უხვი წყლის ქვეყანა, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის კულტურა წყლის დალევის. ვინაიდან 5-დან 3 ადამიანი როგორც მინიმუმ გაიკვირვებს, როდესაც ეთყვი რომ 2-3 ლიტრი წყალი უნდა მიიღოს. 5-დან კი არა 50-დან 59-ს უკვირს, როდესაც ადამიანს მწავე სისხლის მოგცემის მწავე მოშლა დაემართება, ანუ გაჟონა და ეუბნები, რომ წყალი უნდა გადავასხათ ვენაში, ანუ მარილ წყალსნარი, ანუ ფიზიოლოგიური ხსნარი. თუ იქ არაფერს არ გაურევთ, რატო უნდა გადავასხათ? საქართველოში დიდხანს, აი საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული არის კოქტეილომანია, რომ აუცილებლად კოქტეილი უნდა გაკეთდეს წყლისგან, ანუ ფიზიოლოგიურ ხსნარში რაღაცები უნდა შეუშვა, არაფრის გამკეთებელი მედიკამენტები და ამ დროს როცა გეძახიან პაციენტთან ეუბნები, კი მე მოვალ, მაგრამ მე ხო არა ვარ სასწრაფო დახმარების ექიმი. მე მოვალ რამოდენიმე საათში, მაგრამ მანამდე დაუდგით სისტემა, არასდროს არ გხვდება დამდგარი სისტემა. ეუბნები თუ არა გაქვთ საშუალება, არსებობს სპეციალური სამსახურები, გამოიძახეთ. არა, ჩვენ მყავს მეზობელი ეგთანი და მე როდესაც მოიკითხავ, ხო, მას ველაპარაკეთ და ხვალ სამსახურის მერე გამოივლს და დააყენებს სისტემას. ამ დროს ადამიანს აქ გაუწყლოვნება.
პირველ რიგში, როდესაც არის მაღალი ტემპერატურა, წყალია საჭირო. პირველ რიგში, როდესაც არის გაჟონვის დაუშვათ სიტუაცია და რატომღაც არ ხვდება ადამიანს. მე ამ შემთხვევაში ბინაზე მკურნალობის მომწოდებელი არა ვარ, მაგრამ თუ ეს ამ გადაწყვეტილებას უკვე სხვა არ იღებს და ვინც იღებს, მან უნდა იცოდეს ეს პასუხისმგებლობა აქვს, რომ მას სითხე უნდა მიაწოდოს. ექსკურსიაზე ბავშვის გაშვება წყლის ჭურჭლის გარეშე საერთოდ თუნდაც გაკვეთილის ჩატარება მასწავლებს აუცილებლად წყალი თქონდეს თან და აი ცოტას ისველებდეს პირის ღრუს, ვინაიდან ამ დროს ორთქლით იკარგება წყალი. წყლის მიღებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გადავიდეთ მოძრაობაზე. ადამიანი გახდა ნაკლებად მოძრავი. ეს ყველამ კარგად ვიცით. საუბედუროთ მტვრით არის სავსე თბილისი და იჩეხება ხეები და კორპუსები კიდე ავდივართ მაღლა ცაში ვანვითარებთ ცენტრს, მივადექით ვერას, გადავკეტეთ როდენის ქუჩა, აღარ გვჭირდება როდენის ქუჩა, იმიტომ როდენის ქუჩაზე დგას ახლა სახლი, მაგვარი რაღაც წარმონაქმნი, რომელსაც არავინ არ ცხოვრობს და ამისთვის მოვიკალით თავი გავაუქმეთ ეს ისტორიული ქუჩა, კიდევ მივადექით ახლა არის კამათი, რომ ეს ტერიტორია, ის ტერიტორია სასეირნო ადგილი აღარ დარჩა, მაგრამ მაინც არის მეგობრებო სასეირნო ადგილი და იმ ხის მჭრელების ჯინაზე მაინც ჩამოდით, თუნდაც იმ მტრიან ქუჩაში მაინც გაიარეთ, ვინაიდან სიარული აუცილებელია, ვინაიდან ჩვენ სულ ზივართ, საუბრობთ, მერე სუფრაზე გადავდივართ, უსმენთ ძალიან გრძელ სადღეგრძელოებს ერთმანეთს, ვიღებთ ძალიან დიდი რაოდენობით მაღალკალორიულ საკვებს, ვიღებულებთ ძალიან და განსაკუთრებულად დიდი რაოდენობით მარილიან პროდუქტებს და მოხმარება არის 10 გრამზე მეტი დღეში, სადღაც 12-14 ზოგი 18 გრამზეც არის ეს ქართული ნორმა, რომელიც ცუდია, რა თქმა უნდა, წნევისთვის, გულისთვის, სიზარღვებისთვის, თირკმლისთვის. რაც შეეხება დაბალანსებული კვება, ჩვენი საკვებიც ხშირად არ არის დაბალანსებული, ნაკლებად გვაქვს სალათები, არ არის ულუფებად დაყოფილი, არის პირდაპირ ქვაბიდან გადმოღება და ჩქარი მიღება საკვების, მაქსიმალურად უნდა იყოს დაბალანსებული და უნდა გვახსოვდეს, რომ წყალი, დაბალანსებული საკვები, სწორი კვება, სწორი ძილის განრიგი და რეჟიმი, მოძრაობა, კანის მოვლა, ფშხილის მოვლა, განსაკუთრებით შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ ადამიანებში და არა მარტო მათ შორის ნებისმიერი ჰიგიენა და ყველაფერი, რაც არის ჯანმრთელობის ინსტრუმენტი, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესში და ჯანსაღი ცხოვრების წესის მიწოდებისათვის, იმ წესებისთვის, ამ პროპაგანდისათვის, რა თქმა უნდა, ნაკლებია რესურსები არ არის ამისთვის მზად ბოლომდე ჩვენი საზოგადოება და არ გვესმის ის სიმწავე იმ აუცილებლობისა, რომ ჩვენ ხვალ უნდა უნკურნალოთ არა ავადყოფს, არამედ ჯანმრთელს უნდა შევენარჩუნოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის შენარჩუნებას მხოლოდ და მხოლოდ ჯანსაღი ცხოვრების წესი ჭირდება და შესაბამისად უკვე ამის ფონზე ექიმი დაავადებას დროულად გამოვლენის და საწყის მკურნალობას და რაღაცა ეს უკვე მედიცინის მეორე ნაწილია, მაგრამ რატომღაც ჩვენ ყოველთვის მეორე ნაწილიდან ვიწყებთ და გვავიწყდება ყველაზე დიდი მეგობარი ბუნება, ჯანსაღი ცხოვრება და ჯანსაღი ცხოვრების წესები, რომელიც უხსოვარი დროიდან დაადგინა კაცობრიობამ, ცოტა რამ თუ დაიხვეწა იმის მერე და ცოტა რამ თუ შეიცვალა. თუნდაც ხმაური, რომელიც ასე მოსწავლებს ჩვენ ყურში შვილს იწვევს და ძალიან ბევრ სხვა რაღაცას. დანარჩენს გადაცემის მეორე ნაწილში რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ, გთხოვთ დაგვირეკოთ 2 38 31 50. ჩვენ ცოტა ხანში ისევ შევხვდებით ეთერში. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ჯანსაღ ცხოვრების წესზე, იმ ალტერნატივებზე, რომელიც არსებობს ბუნებაში, მედიკამენტური საშუალებების გარდა ექიმს აუცილებლად მასთან შეხვედრის დროს უნდა გაესაუბროთ
აუცილებლად ყველა თქვენთვის საინტერესო საკითხზე და უნდა მოითხოვოთ მისგან განმარტება ცხოვრების ყველა რეჟიმზე ურთიერთობაზე საკვებთან, წყალთან, მზესთან, ფანჯარასთან, სეირნობასთან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინაიდან ექიმის თან შეხვედრა ეს არ არის რეცეპტის აღება. ექიმთან შეხვედრა ეს არ არის მხოლოდ რაღაც უგნაების წამლის ძიება. ძალიან ბევრი რამ შესაძლებელია იმართოს არა მედიკამენტურად. მათ შორის არის ისეთი ფიზიკური საშუალებები, რომელსაც ფიზიოს ვეძახით და ეს ფიზიო დაუშვათ წარმოდგენილი არის რაღაცა ძველებური დაწესილი ესეთი ოთახი, რომელსაც არის ესეთი ტყვის ფირფიტებიანი რაღაც ელექტროდები, დაჟანგული აპარატი, რაღაცა შნური, რომელსაც ხელი რომ მიადო დენს დაგარტყავს და ადამიანი, რომელიც ამას დაახოს რაღაცას დაუშვათ, რაღაცაში გაავლებს ამ ელექტროდს და შემდეგ რაღაც პერიოდი იქნება. რომელმაც დაკარგა რაღაცნაირად ისეთი წმენა, ავტორიტეტი, ფიზიო, ანუ დღეს თუ არის დაუშვათ სიტყვაზე ვთქვათ ძიება, ვინ არკეთებს კარგად ეხოსკოპიას. და კარგი ეხოსკოპისტი ვინ არის? ნუ არის მთელი თბილისი და ეძებს კარგი ეხოსკოპისტს. ნუ ძალიან დიდ პატივს რა თქმა უნდა ყველა პროფესიას, ყველა ნაწილს, მაგრამ არავინ აი ამ კარგი ფიზიკურ საშუალებებს არ ეძებს თბილისში. ზარი არის, გთხოვთ დასვათ შეკითხვა? აი, თუ შესაძლებელია. თუ შესაძლებელია, აი ასეთი რამე. ხერხებლიდან თუ შეიძლება მომდინარეობდეს საერის უკმარისობა, კატიკ მარინების დაშლის პროცესში ან ასეთი რამე თუ ასე. ხერხემლიდან მომდინარეობდეს სუდათისმის თუ შეიძლება ხერხემლიდან მომდინარეობდეს იყო ესეთი შეკითხვა თუ შეიძლება ხერხემლიდან მომდინარეობდეს აირის უკმარისობა და უკვე შემდეგი ნაწილი კითხვის იყო მარილების დაშლა თუ შეიძლება ეს მარილების დაშლა შესაძლებელი არის თუ არა და ჩვენ ამაზე საუბარი ქონდა ერთ-ერთ წინა გადაცემაში და მანდ მოკლედ ესე ჩამოვაყალიბეთ მაშინ რომ მარილების არსებობას ხო დიახ მარილების არსებობას მაშინ გაიხსენებენ ხოლმე როდესაც სათქმელი არაფერი არ აქვს ანუ მარილების დაგროვება საერთოდ არითორა დაავადება ესეც საკითხავია და დიაგნოზი მე აღმომიჩინეს მარილები არის ძალიან ესეთი ძალიან მოიწვიან ესეთი სუსტი არგუმენტი და სუსტი ახსნა იმისა თუ ადამიანს რა აწუხებს და დამიდგინეს კიდე ამისთვის მე ძალიან ვთხოვ ჩემ კოლეგებს თავს ნუ შეიწუხებენ ამის დადგენისთვის ვინაიდან რაღაც წანაზარდების ნაწილი ყველას აქვს ადამიანს, ყველა პაციენტს აქვს. ამაში არაფერი საოცრება არ არის, ამისთვის ნუ დაახარჯინებთ პაციენტებს ფულს, ნუ მიაყენებთ მას დასხივებას და რენტგენის ნათელ ხსოვნას ნუ შეაწუხებთ მარილების აღმოსაჩენად, ვინაიდან ფილოსოფიური გაგებით მარილი ყველას აქვს და მარილი ეს ცულის ასაკია და არა ავადმყოფობა, მინდა გითხრათ რაც შეეხება თვითონ კითხვის პირველ ნაწილს, ანუ შეიძლება თუ არა ჰაერის უკმარისობა იყოს ხერხემლიდან გამოწვეული. პრაქტიკულად არა. თეორიულად არის რაღაცა ერთეული შემთხვევები, როდესაც ის შეიძლება დავაკავშიროთ ამ პროცესთან, მაგრამ რასაც გულისხმობდა ჩვენი რესპონდენტი ადამიანი, რომელიც რეკავდა, რომელსაც ვესაუბრებოდით ცოტა ხნის წინ ამ შემთხვევაში არა.
ჰაერის უკმარის მიზეზი არ შეიძლება იყოს, მაგრამ მე ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვერ ვიტყვი, მაგრამ გარკვეულ სცენარს მოგიყვებით. ეხლა ზარია ეთერში გთხოვთ დასვათ შეკითხვა. გამარჯობა, მოგესალმებით. მაინტერესებს რა ბუნებრივი საშუალებები არსებობს თქვენ რომელს გვირჩევდით მეხსიერების გასაუმჯობესებლად? მეხსიერების გასაუმჯობესებლად ყველაზე კარგია ცხოვრების ჯანსაღი წესი და დადასტურებულად უკეთესი ჯერ არავის არაფერი არ მოუგონია. დაუშვათ არ არის საჭირო გატაცება რაიმე ნივთიერებით მაგალითად. რამე ისეთი კონკრეტულად რაღაც საკვების შემადგენელი, საკვების დანამატების მიღება არ არის მიზანშეწონილი. საერთოდ ძალიან ცუდ ტონად მიმაჩნია ექიმისგან თუ არა ექიმისგან ნათქვამი, მაინც დალია რამე. რას იშოს მაინც დალია რამე. მე მგონი ზარია ეთერში. გამარჯობა. მაინტერესებს ნერვოზი თუ წარმოქმნის ჰაერის უკმარისობას. რა თქმა უნდა, შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი ემოციის დროს ადამიანი რას აკეთებთ თქვენ, როდესაც რამე ძალიან გაგიხარდებათ და მოულოდნელად შეხედავთ. კარგს ან ცუდს. შეიკავებთ სუნთქვას. სუნთქვის შეკავება და გახშირება ემოციასთან პირდაპირ კავშირშია. და ესეთი ნევროზი, რა თქმა უნდა, ეს ჭყალებში, ანუ შფოთვითი აშლილობის დროს, სხვა ტიპის შფოთვითი აშლილობის დროს სუნთქვითი დარღვევა, ჰაერის უკმარისობა, მოხჭობის შეგრძნება, გულის არეში ცუდი შეგრძნება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია. ისევ ცხოვრების ჯანსაღი წესს დაუბრუნდეთ. იქ მეხსიერების ზარია ისევ. გთხოვთ დასვათ შეკითხვა. უკაცრავად დიდი ბოდიშით. სკლეროზის შემთხვევაში როგორ უკურალოთ ადამიანს საერთოდ? აი სკლეროზი თუ შეიძლება უკურალობა საერთოდ? იცით რა არის? მე ცოტა შესავალს გავაკეთებ. საბჭოთა კავშირის პერიოდში პარტიულ ლიდერებს როგორც ჩვენი ესეთი ხვაწმოსილი კოლეგები ბრძანებენ და ჩვენც ვიზიარებთ გარკვეულწილად ამას, ქონდათ ალცჰაიმერის დაავადება, რომელიც არის ყველაზე ხშირად ჭკუასუსტობის მიზეზი. და შესაბამისად ალცჰაიმერის დაავადება რო ხშირი იყო ამ ქვეყანაზე, მანდამაინც ამას ფართოდ აფიშირება არ მოყვებოდა და ასედაც არ გვასწავლიდნენ, რომ ალცჰაიმერის დაავადება დაბერების დროს ჭარმაკ ადამიანს მოხუცებულობის პერიოდში, ხანდაზმულობის ასაკში ყველაზე ხშირად მოსდევს თან მეხსიერების დაქვეითება. იგი არ არის ყოველთვის აგრესიული, მინდა გითხრათ, მაგრამ არის შეუბრალებლად, შეიძლება ნელი ტემპით, მაგრამ შემცირება გონებრივი შესაძლებლობების. და შემდეგ რაც შეეხება უკვე სიზარღვოვანი ჭკუასუსტობა და სიზარღვოვანი ატროფიები უკვე მეორე მესამე რიგში არის სტატისტიკურად, მაგრამ ეს იყო წინა პლანზე წამოწეული კომუნისტების დროს, მისი მიზეზად ითვლებოდა ცხიმოვანი დარღვევა, ათეროსკლეროზი და ამიტომ სკლეროზი დაარქვეს ჭკუასუსტობას. გავაგრძელებ ახლა ზარია ეთერში კიდევ ერთ შეკითხვას მოვისმენ. დიდი ბოდიში თუ შეიძლება მეტეორიზმის შესახებ გითხრათ, რომ რით შეიძლება ეს ოპერატიულად მოხსნათ, ეს საკითხი ნერვები რო არის. ნერვები როდესაც არის მეტეორიზმზე ცოტა აქვე გიპასუხებთ, მაგრამ ჯერ სკლეროზზე ვისაუბრებ. სკლეროზი, ანუ თუ საუბარი არის ჭკუასუსტობაზე, ანუ დემენციაზე, რასაც სკლეროზს ეძახიან ხალხში, მისი სამკურნალო საშუალებები არის ძალიან სერიოზული, ძალიან ბევრი ჯაბაასის, ბევრი გამოკვლევის, ბევრი მოფიქრების შედეგად და მისი რეკლამირება და ტელევიზიით დანიშნვა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. თუ ლაბარაკი არის პრევენციაზე, ყველაზე კარგი არის ცხოვრების ჯანსაღი წესი, რომელიც გულისხმობს ყველაფერს, რაც არის ჯანსაღი, რაც არის სწორი და რაზედაც ცოტა ხნის წინ მქონდა საუბარი და რაზედაც შეგიძლიათ ინფორმაციის მოპოვება ადვილად ინტერნეტშიც და ზოგჯერ ტელევიზიაშიც არის ხოლმე ესეთი გადაცემები და ჟურნალ-გაზეთებში, სადღაც შეგიძლია
წააწყდეთ, ეს არის კვება, ეს არის წყალი, ეს არის სიარული, მოძრაობა, სუფთა ჰაერი, დღეღამის ციკლის და ძილის მოწესრიგება და ასე შემდეგ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხოლო მისი სამკურნალო წამალი და მისი მკურნალობის სტრატეგია შედგება იმის შემდეგ, რაც დაისმება დიაგნოზი. ანუ ეს არის სკლეროზი, ეგრეთ წოდებული, არის პირველადი, ანუ ალცჰაიმერის ავადმყოფობა, თუ ეს არის მეორადი, როდესაც არის სხვა და სხვა თანხლები, თანაავადობა, ან თანხლები ავადმყოფობები, რომელიც იწვევს ნივთიერებათა სრულის დარღვევას ორგანიზმში, ჟანგბადის ათვისების დარღვევას ორგანიზმში, რაღაცა კვების დარღვევას დაუშვათ თავის ტვინში, მეორადად და ამის გამო ვითარდება ჭკუასწვდობა. რითი განსხვავდება პრინციპულად, ვინაიდან პირველადი ატროფიებს უნდა პირველადად თავის ტვინის მკურნალობა, ხოლო მეორადს, რომელიც არის შედეგი ამ დაავადებისა, უნდა იმ პირველადი დაავადების მკურნალობას. პირველ რიგში ვიწყებთ პირველადი დაავადების მკურნალობას და მეორადი დაავადების მკურნალობას, მაგრამ ამას ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ვაკეთებდეთ. არის თუ არა ეს ჩვენი კომპეტენცია კონკრეტულად. ანუ თუ ნევროპათოლოგთან მოხვდება ადამიანი, ანუ ნევროლოგთან და აქვს ჭკუასწვდობა, აუცილებლად ვალდებულია გამოიცნოს აქვს თუ არა ჰიპოთირეოზი. აბაზარი შემოსულია ეთერში გთხოვთ დასვათ შეკითხვა. გთხოვთ დასვათ კითხვა. ალო, მოგესალმებით. გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს, მოგესალმებით. ჩემ მეუღლეს აწუხებს ოსტეოქონდროზი, დადგენილია, კაიხანია, ოსტეოქონდროზი აქვს, თავის ტკივილები, კისრის არეში აქვს ძლიერი ტკივილები. აი ხო ძალიან გაუძლიერდა თავის ტკივილები. მივედით ექიმთან, ვისხრეს თავში ვითხრეს ახლა MRT-ს გაკეთება. თუ აქ რამე აზრი MRT-ს გაკეთება. და რა თუ იკურნება ოსტეოქონდროზი. იცით არის მე კონკრეტულად თქვენ მეუღლეზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ვინაიდან მის შესახებ არაფერი არ ვიცი, გარდა იმისა, რომ თავის ტკივილი აქვს. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ თუ ექიმად დანიშნა ესათვის გამოკვლევა, ჩვენ არ აგვაქვს უფლება გავაკრიტიკოთ ექიმი წინასწარ, რადგან მან შეიძლება მოიძია ისეთი სიმპტომები, დაინახა ისეთი რამ, რისთვისაც ეს აუცილებელია, მაგრამ ოსტეოქონდროზი, რომ საქართველოში და ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყანაში გაფეტიშებულია და გაზვიადებულია მისი როლი და ეს რომ ცოტა არაეთიკურიც და ცოტა უხერხულიც კია, ეს ფაქტია. და შესაბამისად ძალიან ბევრი სიმპტომები ხანდაზმულებში არის შფოთვის პროდუქტი და შფოთვის გამოხატულება და შფოთვის შედეგი და ამ დროს შფოთვას ვერ ხედავთ, მაგრამ ძალიან კარგად ვკითხულობთ რენტგენის სურათს და ეს ზოგჯერ სრულიად გადაჭარბებულია. შესაბამისად ოსტეოქონდროზი ეს არის პროცესი, რომელიც არის სრულიად ესეთი ლოგიკური და შესაბამისი ასაკთან ოსტეოარტრიტს თუ გულისხმობთ ანთებას, ამ შემთხვევაში ცოტა სხვაგვარად არის საქმე, მაგრამ თვითონ ოსტეოქონდროზი არც მისი აღმოჩენა არ არის ევრიკას დასაძახებელი და არც მისი მკურნალობაც პირდაპირ ოსტეოქონდროზს არავინ არ მკურნალობს. მაგრამ ადამიანს ხშირად აქვს კუნთების ტკივილი და ის არის უფრო ხშირად ხერხემლის ტკივილის მიზეზი და არა თავად ოსტეოქონდროზი. გთხოვთ დასვათ შეკითხვა? აი შფოთვის კონკრეტული ეს თუბარი საქმეა. ამალი მაგალითად თუ შფოთვა მართო რა? დიახ, შფოთვა მართო, დიახ. ხოდა აი ვიტამინები თუ ხდება კიდევ პრობლემას, აი მაგალითად D-კომპლექსი ვიტამინი და მე. ძალიან კარგი შეკითხვა. ოღონდ შეიძლება რაღაც ნაწილი ვერ გავიგონე. შეკითხვა მდგომარეობდა შედეგში, თუ არსებობს წამლები, რომელიც შფოთვით შეიძლება იმართოს შფოთვა და ძალიან კარგი ტერმინია მართვა ამ შემთხვევაში და არამკურნალობა ითქვა და დაუშვათ თუ არის ბეჯგუფის ვიტამინები რაიმე როლში. ბოლოდან დავიწყებ.
ბეჯგუფის ვიტამინები მეორე გვარად ნეიროვიტამინებსაც ეძახიან და ის მეტნაკლებად ყველა ნერვულ პროცესში მონაწილეობს სხვადასხვა ვიტამინი სხვადასხვა გვარად და ბეჯგუფის ვიტამინი განსაკუთრებით ძვირფასია ნერვული სისტემისთვის მაშინაც უკვე საჭიროა მაშინ როცა ნერვული მილი ყალიბდება და როდესაც დედის ორგანიზმში ისახება ემბრიონი, აი პირველი მოთხოვნა B9 ვიტამინის ფოლიუმჟავის მაშინ ხდება, რომლის სუბსტრატზეც იზრდება შემდეგ ნერვული ღერო და იქედან უკვე მისი საჭიროება ორგანიზმს ძალიან აჩნია. სხვადასხვა სისტემური პროცესების დროს ან სხვადასხვა კუნალობის დროს არის B ვიტამინების საშინელი ნაკლებობა, რომელიც იწვევს მთელი გართულებას. ავიღოთ ტუბერკულოზი. ტუბერკულოზის სამკურნალო პრეპარატები იწვევს ვიტამინი B6-ის ნაკლებობა. ვიტამინი B6-ის ნაკლებობა იწვევს სხვადასხვა უამრავ და ზოგადად თვითონ ეს მედიკამენტები ანტიბიოტიკები იწვევს ნეიროპათიებს, ენცეფალოპათიებს და მათ შორის ეპილეფსიურ გულყანსაც კი. შესაბამისად, მისი ნაკლებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეხლა მეტეორიზმზე ვიტყვი რომ დამავიწყდეს ორი სიტყვით შფოთვაზე და დავამთავროთ დღევანდელ გადაცემას. მეტეორიზმის თვითონ არსი ეს არის დუღილის პროცესების ჭარბი რაოდენობა ნაწლავში. შესაბამისად, აი ეს დუღილის პროცესები რომ შემცირდეს, არსებობს ან მისი სიმპტომური საშუალება, ანუ ქაფის დამთრგუნავი, აკაფების დამთრგუნავი, ანუ გაზის შემბოჭველი და გაზის დაუშვათ შემამცირებელი საშუალებები, რომელიც შეიძლება ურეცეპტორად შეიძინოთ. არსი ეს არის არასწორი მონელება, ან ფერმენტების ნაკლებობა, ან დიდი რაოდენობით ტკბილეულის მიღება და საერთოდ ტკბილეულს და ადვილად მოსანელებელ ნახშირწყლებს ადამიანები ძალიან ხშირად და ჭარბადღებულობენ რაფინირებულ ნახშირწყლებს, რომელიც მეტად საზიანოა და სულაც არ არის ტორტი, სულაც არ არის ნამცხვარი, დიდი დაუშვათ მისართმევი ადამიანისთვის და დიდი პატივისცემა. ხოლო შფოთვის მართვა, თავისთავად ეს მართვა ძალიან კარგი ტერმინია, ანუ მართვა გულისხმობს იმ რეკომენდაციებს და პირველ რიგში ცხოვრების ჯანსაღი წესის მიმდევრობას და ამავე დროს მედიკამენტებს, ამავე დროს ფიზიკური თერაპიის საშუალებებს, სხვა აპარატურის მოშველიებას და ასე შემდეგ. წამლები რა თქმა უნდა არსებობს მთელი რიგი კლასი სხვადასხვა შფოთვის მოსახსნელი წამლების და დაახლოებით არის 5 კლასი, რომელშიც შედის ათეულობით მედიკამენტი და ძალიან დიდი მნიშვნელობა გვაქვს შფოთვის შემთხვევაში. შფოთვა დროულად იქნას ჩამცხრალი, დროულად იქნას მართული, ვინაიდან შფოთვა შემდეგ უკვე გადადის უკვე ჩვევაში, გადადის უკვე განრიდებაში, გადადის სოციუმთან კონფლიქტში, გადადის ძალიან ბევრ დაავადებათა კომპლექსში, სიმპტომებში, ბევრ სიმპტომებში, რომელიც იწვევს უკვე ზოგჯერ იწვევს სერიოზული ავადმყოფობის ჩამოყალიბებას და მას უნდა ხელი შეუშალოთ, რა თქმა უნდა, და არ უნდა ავიგდოთ მასხათ ადამიანი, რომელიც იტყვის რაღაც ამბოლო დროს სუთხასიათზე ვართ, მას უნდა გვერდით დგომა, მას უნდა დახმარება და არა ისეთი მოარული ფრაზა აიყვანე შენი თავი ხელში. როდესაც ადამიანი თავის თავი ვერ აყავს ხელში, მაშინ გამოთქვას წუხილს და იმის თქმა აიყვანე შენი თავი ხელში, ეს არის ხშირად გულთან და სულთან ვერ მიდის, ვერაფერს სარგებლობას ვერ აძლევს ადამიანს, ამას ჯობია დაუშვათ მოიძიოს ინტერნეტით ან სამეცნიერო პოპულარული ინფორმაცია და დაუშვათ ეცადოს ადამიანი ან მისი მეგობარი ოჯახი რომ შეუქმნას ისეთი პირობები, ისეთი გარემო შფოთვა შემცირდეს. თუ შფოთვა არ მცირდება, მაშინ აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, აუცილებლად უნდა მიიღოთ რჩევები და არ უნდა უთხრათ მას ესეთი უხერხული ულტიმატუმი, რომელიც გულისხმობს. გთხოვ ქიმიურ წამლებს ნუ გამომიწერ. ვინაიდან თუ მკურნალობთ, უნდა უმკურნალოთ და ზოგჯერ ეს სცენარეული წამლები, რომელიც თავისთავად კარგია, ხო, სცენარეული და ბუნებრივი, ზოგჯერ უეფექტობას თან არის გაიგივებული, ვინაიდან თუ არის სერიოზული საწუხარი,
სერიოზული მიდგომა უნდა და იმის თხოვნა რომ იცი რა არის არასერიოზული წამლები დამინიშნეო, ცოტა არასერიოზულად გამოიყენება. გმადლობთ დასმული შეკითხვებისათვის, ჩვენ კვლავ შევხვდებით 2 კვირის შემდეგ ერთმანეთს და ვისაუბრებთ ნევროლოგიის საინტერესო საკითხებზე. გმადლობთ ყურადღებისათვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნევროლოგიის საკითხებზე, თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ პირდაპირ ეთერში. მოხდეს მისი ადაპტაცია გარემოსთან, შეგუება და პრობლემისგან განკურნება. ვიცერთოთ თუ რამე კითხვები გაქვთ, მე სიამოვნებით პირდაპირ ეთერში გაგცემთ პასუხს. ესე რომ საჭირო არის უკვე ექიმის კვალიფიციური ექიმის ჩარევა. მშრალი შემაწუხებელი შეტევითი ხველა და რომელიც შემდგომ ხშირ შემთხვევაში გადადის შედარებით უფრო სველ, ანუ პროდუქტიულ ხველაში. შესაძლებლობების შეზღუდვა და ჯანმრთელობის გარკვეული შეფერხებები შეიძლება უწოდოთ. ოჯახში არსებული პრობლემების რეგულირებაში, რაც ნამდვილად მისასალმებელია. მიიქცეთ ხშირად ხირი და პოსტნეული და დაცული იქნებით, რადგან თქვენი იმუნიტეტი იქნება აქტიური. ოჯახის ექიმი. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 22 საათზე ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში.